მაშასე. და ვბრუნდით და მივხედავთ იმისა, რომ დღეს ხუთშაბათია, მაინც გვექნება ჩვენი გადაცემის დასკვნით ნაწილში მუსიკალური ნომერი, იმიტომ რომ დიდი სამზადისია, ქალბატონ ქეთი გაბისიანის საღამოსთვის, რომელიც არის ჩვენი სტუმარი დღეს, კომპოზიტორი და ასევე ბატონ გიგა კობალაძე, საავტორო უფლებათა ასოციაციის თავმჯდომარე. იქით ემზადებიან ნეკასების კვერაძე და დათონ ოზაძე, ნინო გულიაშვილი, ჩვენ გვაქვს მუსიკალური ნომერი და დაგვატკბობენ გადაცემის დასკვნით ნაწილში. მანამდე კი რა ხარ კონცერტი ვახსენეთ, მოდით ჯერ თქვათ კონცერტზე და შემდეგ უნდა შევაჯამოთ ასოციაციის განვლილი წელი. ქალბატონო ქეთი, ნუ როგორც იცით, 25 თებერვალს არის რუსთაველის თეატრში და მე ვფიქრობ, რომ რა ვიცი, მე ყოველ შემთხვევაში ესე გავიზარდე და ესე უყურებდი ყოველთვის ესეთ მნიშვნელოვან მოვლენებს. აი რუსთაველის თეატრში კონცერტი უკვე აი უკვე დასაწყისშივე უკვე რაღაცნაირად ვარ გამახსოვრული, ხო, რაღაც ძალიან მაღალია პასუხისგებლობა და მიუხედავად იმისა, რომ გადავხედე ჩემს ჩატარებულ კონცერტებს, აი ყველაზე მნიშვნელოვანი კონცერტები მქონია თეატრებში. ეს არის მუსკომედრამის თეატრში, მესხიშვილის, ხო, მესხიშვილის არაჩვეულებრივი საღამო, ფანტასტიკური. ქუთაისში ლადო მესხიშვილის თეატრში. ესე იგი, რომ ესა დავფიქრე, რაღაცა ძალიან დიდი ისა კვეთა მაქვს თეატრთან. ეტყობა მაინც ფიქრობ, რომ ჩემი მუსიკა რაღაცა უფრო ჟღერს თეატრში. ან ის მომენტი ამიმით გადასახედენ მიუზიკთან დაკავშირებითაც ხომა? რასაკვირველია. ხომა? რასაკვირველია. ეს ნინოს გადახედე. ჯერ გიგას გადახედე და მე ნინოს და რა მოგესმინო რა აბსოლუტურად კი. ეს უბ მაში ვარ ჩვენ. ანუ პროცესშია ეს საქმეც თუ უკვე არსებობს? აუცილებლად არა. მიუზიკი, კარგი, რახან საუბრობთ მაშინ და გიგას რახან გადახედეთ? მაინტერესებს თქვენი როგორც კომპოზიტორის შემოქმედებაში როგორ შემოვიდა ეს აი საავტორო უფლებების თემა. ჩვენ გვახსოვს, რომ როდესაც ეს იყო ძალიან ჰაერში დაკიდებული, ხო, ასე ვთქვათ, კომპოზიტორები თუ შემსრულებლები რაღაცნაირად არ იყვნენ ჩამოყალიბებული ამასთან დაკავშირებით. ეხლა როგორ რეგულირდება თქვენთვის ეს თემა? Ну, ეს რამოდენიმე წლის წინ დაარსდა და უფრო სწორად ვიტყვი, რომ აღადგინეთ თქვენ, იმიტომ რომ რაღაცა იყო. დაარსდა უფრო ადრე 99 წელს, თუმცა დაახლოებით 7-8 წლის უკან დაიწყო აქტიურად და ამ კუთხით მუშაობა და პრინციპში გამოჯობესება არის იმასთან შედარებით, რაც იყო დაახლოებით 8 წლის უკან, შემიძლია ვთქვა, რომ 25-ჯერ უფრო მეტი ჰონორარი გროვდება და ნაწილდება ავტორებზე და შემსრულებლებზე ვიდრე ნაწილდებოდა 8 წლის უკან. მე შემიძლია ეს ციფრებშიც გითხრათ, ეს იყო 250000 ლარი წელიწადში დაახლოებით 11 წლის განმავლობაში, 99-დან ვიდრე 2012 წლამდე, 11-12 წლის განმავლობაში და 2018 წელს ჩვენ 2019 წელს ჩვენ შევძელით და 5.5 მილიონი ლარი შევაგროვეთ და გავანაწილეთ, რაც არის 23-ჯერ მეტი დაახლოებით. ეს რითი დამსახურება? ეს რამდენიმე ფაქტორის ერთდროულად. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ავტორების, უფლების მფლობელების, რომლებიც აქტიურობენ ამ ხრივ და ცდილობენ, რომ ვინც არ არის დარეგისტრირებული თქვენთან, მათზე არ მოიაზრება და არა, არა, ყველაზე მოიაზრება, რეგისტრაცია მას ხელს არ უშლის, იმიტომ რომ ჩვენ კანონით გვაქვს უფლება, რომ შევაგროვოთ ჰონორარი და შემდგომში მოუძებნოთ, ასე ვთქვათ. ანუ თუ მე ვარ მომღერალი, ასე ვთქვათ, და გამაჩნია ჩემი სიმღერები, რომელიც შეიძლება კუთვნილება შე, მაგრამ არ ვარ თქვენთან დარეგისტრირებული, თუ ვინმე ასრულებს ჩემი რეპერტუარდან სიმღერას, თქვენ მაინც ამ ჰონორარს ვაგროვებთ, ანუ იხდიან ამ ჰონორარს და შემდგომში ჩვენ გიკავშირდებით თქვენ და ამ ჰონორარს გაძლევთ. მაინც მიუხედავად იმისა, რომ არ ვარ, მაგრამ ხდებით ამ შემთხვევაში ხდებით უკვე. როგორ ხდება? ისეთ რამე ინტერესებს, აი თქვა, ბევრი წლის წინ შექმნილი სიმღერების ასე თქვა და სახელების დარქმევა, ხო? ეს დამოკიდებული არის თვითონ უფლების მფლობელებზე. ჩვენთან არის წესი და ეს ასეა მთელ მსოფლიოში, ეს ჩვენი მოგონილი ბუნებრივი არ არის, რომ ყველა ავტორი, ყველა შემსრულებელი არეგისტრირებს რეპერტუარს. რეპერტუარის რეგისტრაცია ნიშნავს იმას, რომ ავსებს სპეციალურ ფორმულარს, სადაც წერს სიმღერის დასახელებას, კომპოზიტორს, ტექსტის ავტორს და ასე შემდეგ და ეს ბაზა დგება. ეს ბაზა არა მარტო ქართული ბაზა, არამედ ინტეგრირდება მსოფლიო
ბაზაში და მთელი მსოფლიო ხედავს ამას, იმიტომ რომ ჩვენი ტიპის ორგანიზაციები არსებობენ ყველგან და მაგალითად საფრანგეთში ან გერმანიაში თუ გაჟღერდა ქართული სიმღერა, ის მათ იციან რომ ეს სიმღერა ეკუთვნის კონკრეტულ ავტორს და ისინი ამ ჰონორარს მე აგზავნიან ჩვენ. ანუ კანონი არ ეგრევე, ჩვენ 7-8 წლის წინ ზუსტად მე მგონი სხვა ცხოვრებაში შევხვედრივი და სატელევიზიო გადაცემაში ერთმანეთს. მაშინ იყო რაღაც პრობლემები საკანონმდებლო დონეზე. ეხლა როგორ შეიძლება ასოცირების ხელშეკრულების შემდეგ, როდესაც ჩვენ ევროკავშირთან მოვაწერეთ ხელი, იქ ერთ-ერთი პუნქტი 4 ძირითადი პუნქტიდან არის სწორედ ინტელექტუალური საკუთრების დაცვა, მათ შორის საავტორო უფლების. ამის შემდეგ ჩვენს კანონმდებლობაში შევიდა შესაბამისი ცვლილებები რამდენჯერმე, ბოლოს შევიდა 2017 წელს და ჰარმონიაში მოვიდა ეს კანონმდებლობა ევროკავშირთან. შესაბამისად დღეს უკვე შეგვიძლია თამამად თქვა, რომ კანონმდებლობა ჩვენ გვაქვს ისეთივე, როგორიც აქვს საფრანგეთს ან ბრიტანეთს. ბევრი კითხვის ნიშანი ისმოდა ამას და მინდა უცებად თქვათ, ქენი ასე ვთქვათ ასოციაციიდან ასე ჰონორარები გზანება არამხოლოდ ქართველ კომპოზიტორებთან, არამედ საზღვარგარეთ. ქენი სოფლიოს მასშტაბით. და როგორ ხდება ამის რეგულაცია? შემდეგ ვინ აკონტროლებს ამას? მართლა ვისთან მიდის ეს თანხა? აი ნახეთ, როგორც გითხარით, ჩვენ ანუ არსებობს სოფლიოში ყველგან, ჩვენ ტიპის ორგანიზაცია მუსიკის სფეროში მაგალითად არსებობს 239 ორგანიზაცია სოფლიოს მასშტაბით. ყველა ამ ორგანიზაციას ჩვენ ერთმანეთთან გვაქვს ურთიერთობა, სახელშეკრულებო და აღებული გვაქვს ვალდებულება, რომ საკუთარ ტერიტორიაზე როდესაც შევაგროვებთ ჰონორარს, მათი კუთვნილი ჰონორარი მივცეთ ყველა ამ ქვეყანას, ისევე როგორც ისინი აგროვებენ საკუთარ ქვეყანაში და გვაძლევენ. ტარიფი როგორ დგინდება? სიტყვაზე ამერიკაში მუსიკლი დაიდგა, გამოიყენეს ქართული. ყველა ქვეყანა თვითონ ადგენს ტარიფს. ანუ ჩვენთან მე დავდგი მუსიკლი და გამოვიყენე ვიღაცა არა ქართველი სიმღერის სიმღერა. ქართული ტარიფით იხდით, შემდეგ ეს ფული მიდის. ან ტარიფს ვინ ადგენს? ჩვენ ვადგენთ, ჩვენ ორგანიზაცია ადგენს საქართველოში გამოყენებაზე. საფრანგეთში ფრანგული ორგანიზაცია, ამერიკაში ამერიკული ორგანიზაცია და ასე შემდეგ და იმ ტარიფით ხდება გადახდა, შემდეგ ეს ფული იცვლება ერთმანეთში. ჩვენ მაგალითად რომ ვთქვათ პროპორცია, რომ ვთქვათ დაახლოებით პროპორციას ჩვენ ვერ გავუწევთ ამას. რა თქმა უნდა, დაახლოებით 35%-ია რაც ადგილობრივი რეპერტუარი გამოიყენება და დანარჩენი 65% მიდის უცხოეთში, იმიტომ რომ ნუ ქართული რეპერტუარი მთელი მსოფლიოს რეპერტუარს არ აღემატება. ბრიტანეთშიც კი, სადაც არის ყველაზე უფრო დიდი გამოყენება ადგილობრივი რეპერტუარის, დაახლოებით 50-50-ია პროპორცია. ამიტომ ეს მექანიზმი მუშაობს უკვე ძალიან ბევრი წელია და ჩვენ უბრალოდ ეხლა ჩავებით ამ მექანიზმს. ეხლა რა რამდენი როგორ ხდება მაინტერესებს? ტარიფის მიხედვით. არა, დაუშვათ თქვენ დათვალეთ, ან ვიცი რომ სადღაც რა შესრულდება, უნდა მოგაწოდონ ინფორმაცია რომ შესრულდა. მე როგორც მომღერალი როგორ ვიგებ მართლა რამდენჯერ შესრულდა თქვენ? თქვენ გაქვთ, თქვენ როგორც მომღერალს გაქვთ ჩვენთან თქვენი აკაუნთი, ასე ვთქვათ, სადაც თქვენ როგორც აი ინტერნეტ ბანკის დაახლოებით ანალოგიით. ხო, ამის გამჭირვალობა რამდენად რეალურია? გამჭირვალია ეს, იმიტომ რომ ყველა მოსაგებია, მაგალითად ტელეკომპანია რუსთავი 2, რომელიც იყენებს ძალიან ბევრ მუსიკალურ ნაწარმოებს, მას აქვს აღებული ჩვენსგან ნებართვა. ეს ადვილია, ნახმარია რესტორანის სიტყვაზე. რესტორანის გვაწვდის, სადაც ცოცხალი შესრულებით ხდება. მაგრამ ამას მე სახში განახორციელებ და გადავამოწმებ. რესტორანის გვაწვდის, იმას არა აქვს უბრალოდ მოტივაცია რომ მოვაწვდეს, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, ასე რომ გვაწვდის. რომ დაგავიწყდეთ შეცება და მე რომ შეასრულოს და ყველა რადიო კომპანია, არა არა, ეს ყველა ეს ავტომატურ რეჟიმში ხდება. ეგ ეს ხელით არ ხდება, იმიტომ რომ იმდენად დიდია მოცულობითი ეს ინფორმაცია, დაახლოებით 200,000 ნაწარმოები გამოიყენება ყოველთვიურად საქართველოში. ეს შედის მერე ბაზებში და ამაზე სპეციალური პროგრამული უზრუნველყოფებით მუშაობთ, რომელთაც მერე ნაწილდება ეს ფული. ყველა რადიო კომპანია გვაწვდის ეგრეთ წოდებულ პლეილისტებს, რომელსაც უკრავს. ყველა რესტორანი გვაწვდის, რომელიც ასე ვთქვათ რეპერტუარში რაც აქვს. და შესრულებას არ აქვს რაოდენობას, არ აქვს. რაოდენობასაც აქვს ნიშნულობა, რა თქმა უნდა. რაც უფრო მეტია რაოდენობა, მით მეტია იმ ფულიდან ის წილი, რომელიც შეხვდება ამა თუ იმ კომპოზიტორს თუ შემსრულებელს. შემსრულებელსაც ხდება და ან მე რომ არ გაჩერდე ვიმღერო სადღაც რესტორანში, თიკას უნდა გადაუხადოთ. ამ კარაოკეში ალბათ არა. ხო, კარაოკეშიც? ყველგან, ყველგან სადაც სრულდება, თუმცა მინდა ვთქვა ერთი რამე, რომ ტარიფები, რომელიც საქართველოში არსებობს და სოფლიოში პრინციპში, სოფლიოში კი უფრო მაღალია ტარიფები ვიდრე საქართველოში, მაგრამ მაინც ეს იმდენად პატარა და დაბალია, რომ თითეული რესტორნისთვის თუ ტელევიზიისთვის თუ ეს არ არის ის თანხა, რომელიც მათთვის არის ძალიან ბევრი. შესაბამისად ცალკე აღებული ეს თანხა კონკრეტული შემსრულებლისთვის ან კომპოზიტორისთვის არ არის დიდი, მაგრამ საერთო ჯამში როდესაც ეს გროვდება, ხო, მაშინ უკვე რაღაცა ხელშესახებ ოდენობასთან გვაქვს ხოლმე საქმე. მინდა რომ დაუბრუნდეთ კონცეფციას. ეს თეთრებით გროვდება. გასაგებია. ცოტა დრო დაგვრჩა და მინდა რომ მუსიკალურ ნომერს მოასწროთ და ქეთი გითხარით, მოკლედ რა კონცეფცია ექნება ამ კონცერტს და ვინ იქნებიან მონაწილეები? ესე იგი, თქვენ მოყარით ალბათ ყური, რომ ესე ქვია კონცერტს რაღაცა კონცეპტუალური საღამო. დიახ.
Dan ძალიან კარგად ვიცით, ჩვენ რას ნიშნავს ეს სიტყვა, ანუ კონცეპტუალური მოიაზრებს იმას, რომ რაღაცა ერთი ხაზის, ერთი იდეის ქვეშ არის გაერთიანებული, მოაზრებული ეს პროგრამა მთლიანი რა. Ექნება, ანუ განწყობა ერთი იქნება ამის კმამი და შესრულდება ძველი სიმღერებით და ამ ძველი სიმღერების ჩემი ახალი ვერსია, ჩემივე სიმღერების. აი ეს არის კიდე ესეთი აღსანიშნავი. შესრულებებს რა შეეხება? დიახ. არია ბევრი. არც აქვს ჩამონ. როგორ არა? ნატო მეტონიძე, ლიზა ბაგრატიონი, ნუკრი კაპანაძე, ნინო ქათამაძე. ნეკას ეპისკვერაძე, დავით ნოზაძე, ანსამბლები შვიდკაცა თეატრალურ კვარტეტი, კვინტესენსი, ნათია პეტანიძე. და ნინო გულიაშვილი. ნინო გულიაშვილი თავისთავად და ნინოს მიღმა კიდე არაჩვეულებრივი მუსიკოსები. ცოტა. ძალიან დიდი შემოვნება წარმატებები. და ჩვენს ბაყურებას დავუტოვოთ ეს სიმღერა. მოდი, გთხოვოთ ნინოს რომ ცოტა. ნინო, გთხოვოთ. გიდირია თუ მიდირე რატო ცილი ხომ არ გაგცემ თორემ წრემთა ძვიმა და ისმერებს თორემს ნაგისმელებს ამცემს ამად გიდირია გიდირია რაც შეჩულებაში მეტი არაფერი მეტი არაფერი შენ გიოდი მეკი შენ მეკი მაინც შენი სიმონ შენი ბაგეთა თურმე როგორ წვიმა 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 და thank you.